ეხლა კიდევ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, საქართველოზე. რა თქმა უნდა, როცა შენს რეგიონში ესეთი მასშტაბური ოპერაცია ტარდება, შენ უნდა ყველაფერი გააკეთო, რომ ეს პრობლემა შენს ქვეყანას არ შეეხოს. რა რისკი არსებობს საქართველოსთვის? რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა ემიგრანტების პრობლემა. საქართველოს ისედაც ჰქონდა პრობლემა ემიგრანტების გამო, რაზეც მინდა გავაკეთო ცალკე ვიდეო. და ეხლა ირანში დაწყებული კონფლიქტის გამო ემიგრანტების შემოსვლის რისკი უფრო მაღალია. ეს არ არის საშიში მხოლოდ კულტურული ან რელიგიური თვალსაზრისით, ეს ძალიან საშიშია უსაფრთხოების თვალსაზრისით. ირანში არსებობს უამრავი ტერორისტული ორგანიზაციები. დიდი რისკია, რომ საქართველოში ემიგრანტებმა შემოიტანონ იარაღი, დაიწყონ ტერაქტები და მოკლედ კიდევ 1000 უბედურება. რა თქმა უნდა, არსებობს რადიაციის რისკი, რომელიც ირანის ყველა მეზობელ ქვეყანას, მათ შორის საქართველოს შეეხება. ჩემი აზრით, დღეს სატელევიზიო არხებზე ქოცი პროპაგანდისტები deep state-ზე კი არ უნდა ლაპარაკობდნენ. მთავრობამ უნდა მიაწოდოს ხალხს მკაფიო ინფორმაცია თუ რა საშიშროებაა და როგორ აპირებს მთავრობა გაუმკლავდეს ამ პრობლემას. მაგრამ სამწუხაროდ მთავრობას არ სალია ესეთი უაზრო თემების გასარჩევად, როგორიც არის ხალხის უსაფრთხოება. მეგობრებო, სანამ ამ ვიდეოს ვაკეთებდი, ამერიკა ჩაერთო ამ ომში. ანუ ისრაელის გეგმა მიმუშავა და ამერიკა მაინც ჩაითრია ამ ომში. ჩემი აზრით, ტრამპს უბრალოდ სხვა შანსი არ ჰქონდა. ყველა არაბულმა სახელმწიფომ ისრაელის გამო ამერიკას ზურგი უკვე აქცია და ირანის ატომური არსენალის განადგურება ხომ არის საჭირო. ხოლო გადაწყვიტა ტრამპა, რომ ჯობია ისრაელს დაეხმაროს, რადგან არაბებთან მოლაპარაკებით მაინც ვერაფერს ვეღარ მიაღწევს. მოკლედ, მე გამშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ Discord სერვერი, გამოიწერეთ არხი და მე ლაიქეთ ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.